მე ტეხის ხიდთან, მე ტეხის ეკლესიასთან, სადაც დღეს მდებარეობს ევროპის მოედანი, გადაერქვას მას სახელი და ეწოდოს 100,000 ქართველი წანებულის მოედანი. ამასთან დაკავშირებით შევიკრიბეთ დღეს ქრისტიან დემოკრატების ახალგაზრდულმა ორგანიზაციამ ხელმოწერები შეაგროვა. დღეს წერილობით განცხადებით მიმართავთ თბილისის საკრებულოს ევროპის მოედნის სახელის შეცვლასთან დაკავშირებით და თავაზობთ ალტერნატივას, რომ ევროპის მოედანი ეწოდოს ვარდების მოედანს.